მოგესალმებით ზურფასო ტელემაყურებლებო, ეს არის გადაცემა ერთიანი მშვიდობიანი კავკასია, მე კი გახლავართ მისი ავტორი, ჟურნალისტი თამარ ბელქანია. დღეს ჩვენ ძალიან საინტერესო გადაცემა გველის და მე მინდა თქვა, რომ ამ გადაცემას ჩვენ ვუძღვნით ჩვენ ძმებს, ჰერელებს, რომლებიც დარწმუნებული ვარ დიდი მონდობებით და დიდი გულისყურით ელოდებიან დღევანდელ გადაცემას. 5 ივლისი ასევე ჩვენს საერთო ისტორიაში უმნიშვნელოვანესი დღე. ეს არის დღე, როდესაც არის თავდადებული მღვდლის მიქაელ ყულოშვილის ხსენების დღე. საინტერესოა და მაყურებელმა იცის, რომ 2012 წელს 5 ივლისის სინოდის სხდომაზე სწორედ მაშინდელმა ხორნაბუჩისა და ჰერეთის ეპისკოპოსმა მელქისედეკმა წარადგინა ის და წმინდანად იქნა შერაცხული. საინტერესოა, აღინიშნება თუ არა ეს დღე, რამდენად საპატივცემულოა ისევ, როგორ ინარჩუნებენ ჰერელები საკუთარ იდენტობას. ჩვენ დღევანდელი გადაცემის მტუმარი გახლავთ ხორნაბუჩისა და ჰერეთის ეპისკოპოსი დიმიტრი. და მივესალმები, ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ხორნაბუჩისა და ჰერეთის ეპისკოპოს დიმიტრის, დაგლოცეთ. მე უფევ დღევანდელი დღით დავიწყოთ. ანუ გადაცემა, რომელიც ეთერში გავა, ეს არის 5 ივლისის კვირეული. როგორ აღინიშნება ეს დღე? რამდენად მივაგებთ პატივს მიხეილ ყულოშვილს და თუ აღსრულდება აი ტაძარში სადღესასწაულო წირვალოცვა? უპირველეს ყოვლისა, მივესალმები ტელემაყურებლებს. მინდა მიულოცო ყველა ჰერელს, ასევე ჩვენი ქვეყნის ყველა მკვიდრს, ყველა ქრისტიანს წმინდა მიქაელ ყულოშვილის ხსენების დღესასწაული. იმის შემდეგ, რაც მოძღვარმა დეკანოზმა პეტრე ხუმარაშვილმა მიიღო აზერბაიჯანის მოქალაქეობა, ფაქტიურად პრობლემა წირვალოცვასთან დაკავშირებით აღმოფხვრილი არის ჰერეთში, კახის რაიონში ზოგადად. იყო წლების წინ შემთხვევები, დამოკოლებელი მიზეზები, მაგრამ ღვთისმყოფელობით დღეს ეს პრობლემა არ არის. შარშანო ჩატარდა დღესასწაული, ისე როგორც ეკადრება წმინდა მღვდელმოწამე მიქაელ ყულოშვილს, და იმედი გვაქვს, რომ ეს წელსაც ესევე მშვიდობიანად იქნება და მომავალშიც გაგრძელდება აღნიშვნა ისე, როგორც საჭიროა და როგორც ქრისტიანები აღნიშნავთ ეკლესიის წინაშე, ერის წინაშე ისეთი თავდადებული შვილების ხსონას, როგორც მიქაელ ყულოშვილი იყო. რა თქმა უნდა, თქვენ მუშაობდით გარემოში, სადაც იყო გარემო მუსლიმური. აი, როგორ ხდება, როგორ იცვლება ვითარება, იმიტომ რომ ფართო საზოგადოებამ, ფართო აუდიტორიამ და ეხლა მით უმეტეს აი ამ მოხსენების შემდგომ მეცნიერებმაც გაიგეს, რომ იყო გარკვეული პრობლემები და ამ პრობლემებზე ჩვენი პატრიარქიც საუბრობს. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ რამდენიმე ხნის წინ სწორედ ბაქოში გაიმართა ძალიან საინტერესო შეხვედრა, მულტიკულტურალიზმზე იყო იქ საუბარი და პატრიარქი ძალიან საინტერესო, ძალიან გონივრული, წინდახედული და რა შეიძლება ითქვას, რომ უნივერსალური მიმართვის ტექსტი იყო და ამ მიმართვის ტექსში ხაზგასმით იყო ნათქვამი, რომ არის გარკვეული პრობლემები და ეს პრობლემები უნდა დარეგულირდეს. აი, როგორ რეგულირდება ეს პრობლემები? იცით რა არის უწმინდესმა არა მარტო ეს განცხადება გააკეთა, რომელიც წაკითხული იქნა ამ კონფერენციაზე, მას იგივე განცხადებები აქვს გაკეთებული, როდესაც იყო უმაღლესი შეხვედრა აზერბაიჯანის სახელმწიფოს პრეზიდენტთან, სრულიად კავკასიის მუსლიმთა ლიდერთან, ფაშაზადესთან შეხვედრის დროს ისევ გაიმეორა უწმინდესმა ამის შესახებ. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია და მთავარია, ჩვენ უკვე შედეგს ხედავთ ამ თანამშრომლობისა. რეაგირება მოხდა აზერბაიჯანის მხრიდან უწმინდესის განცხადებებს და ის საკითხები, რაც აქამდე პრობლემური იყო, ნელ-ნელა, მაგრამ მიდის იკეთისაკენ. ჩვენ ზოგადად ყოველთვის ჩქაროთ ხოლმე რაღაც მალეგვინა პრობლემის გადაწყვეტა, მაგრამ გვავიწყდება, რომ აქ საუბარი არის სხვა ქვეყანაზე, მართალია ქვეყანა ჩვენი მეზობელია, მაგრამ მათ თავიანთი შეხედულებები აქვთ, თავიანთი დამოკიდებულება აქვთ, თავიანთი კონსტიტუცია აქვთ და აქედან გამომდინარე უნდა გავითვალისწინოთ ეს და აჩქარება და რაღაც ისეთი ნაბიჯების გადადგმა არ არის გამოსწორებელი, შედეგი შეიძლება დადგეს, რა თქმა უნდა. ყველაზე სწორედ მე ვფიქრობ იქნება ჩვენი მხრიდან უწმინდესის ბრძოლა ლოცვა კურთხევას მოუსმინოთ და ისე მიზანმიმართული ნაბიჯები გადავდგათ.
situaciis gamosasore. Ki baton da isits unda aghnishnos rom zalyan magalia muslimi muslimta pateviscema, lideris pateviscema, chveni patriarkhisadmi da es araertkhel dadastorebula, magram chven ekha gverts ratkmano veraulit egre tsodebul kurumkhis shemtkhovastan dakavshirebit me maqorebas shevaxseneb rom ert-ertma gasartobma gadatsema, romelis aris IBS Ეთერში გაუშვა ეგრეთ წოდებული გადაცემა ფერნანდო კალაქშია. ასე ქვია ამ გადაცემას და სწორედ ამ გადაცემაში იყო აბსოლუტურად ჩემთვისაც, რა თქმა უნდა, მიუღებელი ესეთ ერთ-ერთი ახალგაზრდა ამ ტაძრის საკურთხეველში ასრულებს შუბერტის ავე მარიას და ეს კატეგორიულად ბუნებრივია მიუღებელია. Რა თქმა უნდა, ჩვენი დამოკიდებულება არის შეიძლება ითქვას, რომ ერთ ანუ ყველა ერთ აზრზე ვართ, რომ ეს არის შეურაცხყოფელი, ესეთი რამ არ უნდა ხდებოდეს, მაგრამ ესეთი რამ მოხდა. ანუ როგორ დარეგულირდა შემდგომში აი ეს სიტუაცია? Და ის არ არის პირველი შემთხვევა. დიახ, ეს უნდა მეთქვა, რომ ეს არ იყო პირველი შემთხვევა, იყო დაახლოებით ერთი წლის წინ მსგავსი ინციდენტი. Да, როგორც კი საქართველოს საპატრიარქომ ოფიციალური განცხადება გააკეთა და მიმართა აზერბაიჯანის მხარეს ამ პრობლემის დარეგულირებასთან დაკავშირებით, მინდა გითხრათ, რომ ყისიერი პასუხი იყო რელიგიის კომიტეტის წარმომადგენლებმა, მაშინვე მოიხადეს ბოდიში და თქვეს, რომ ისინი საფუძვლიანად გამოიკვლევენ ამ პრობლემას და აი ამ შემთხვევას დაემთხვა, რომ აზერბაიჯანის პრეზიდენტს აქვს ყოველწლიური შეხვედრა სხვადასხვა რელიგიის წარმომადგენლებთან, სხვადასხვა კონფესიის წარმომადგენლებთან და ზუსტად ამ ინციდენტს დაემთხვა ეს შეხვედრა, სადაც იყო წარგზავნილი ქართული ეკლესიის წარმომადგენელი დეკანოზი პეტრე ხუმარაშვილი, მასთან ერთად ესე იგი კიდევ ერთხელ დააყენა ეს საკითხი ამ შეხვედრაზე. რელიგიის კომიტეტის წარმომადგენლებიდან კიდევ ერთხელ იყო ბოდიში მოხდა ამ საკითხთან დაკავშირებით და შეპირება პირობა დადეს, რომ ისინი მაქსიმალურად შეეცდებიან მსგავსი ინციდენტი არ მოხდეს ქურმუხის ტაძარში და ქმედით ნაბიჯებს გადადგავენ ამ საკითხთან დაკავშირებით. მე როგორც ვიცი, აი ამ გასართობი ტელევიზიიდან ოპერატორის და ჟურნალისტის გათავისუფლდა, რა თქმა უნდა, არავის დასჯა არ შედის ჩვენს ინტერესებში, მაგრამ თვითონ ის ფაქტი, რომ ქვეყანა ახდენს რეაგირებას ესეთ უმსგავსო საქციელზე და ეს აუცილებელიც არის რელიგიურ გზნობებზე თამაში, ძალიან შეურაცხყოფელია, ძალიან მძიმეა და შეიძლება მან მართლაც გამოუსწორებელი შედეგები მოიტანოს და აღსანიშნავია ის, რომ აზერბაიჯანის მხარემ ისიერი მოქმედება გვიჩვენა. კი, ჩვენ გარდა იმისა, რომ მეზობლები ვართ, გარდა იმისა, რომ შეიძლება ითქვას, რომ სტრატეგიული პარტნიორები ვართ, ჩვენი მოსახლე, ну, ქართველების რაღაც საკმაოდ დიდი ნაწილი ცხოვრობს აზერბაიჯანის ტერიტორიაზე და რამდენადაც ჩვენ ადევნებთ თვალყურს, ისინი არიან კანონმორჩილი მოქალაქეები, ისინი არ ქმნიან არანაირ დისტრუქციას ტერიტორიაზე და ჩვენ არც გვაქვს იმის, ასე ვთქვათ, ამბიცია, რომ ეს ტერიტორია ან ჩვენიან რაღაცა, უბრალოდ აი როგორც პატრიარქი ბრძანებს, როგორი დამოკიდებულება ჩვენ გვაქვს აზერბაიჯანელების ადმინეს იქნება. იგივე სანაპიროს დაარქვით მათი პრეზიდენტის სახელი, მათ აქვთ უფლება ილოცონ, მათ აქვთ უფლება თავის ენაზე მიიღონ განათლება. ჩვენ ყველანაირად ვცდილობთ, რომ ჩვენი დამოკიდებულება იყოს ტოლერანტული, როგორიც ვართ ჩვენ, მაგრამ ამის ფონზე ჩვენ ვითხოვთ იგივე დამოკიდებულებას მათგანაც, რომ ვფიქრობ სამართლიანობაზე. კი, რა თქმა უნდა, ისეც იმიტომ, რომ მათ ქვეყანაშიც იყოს სიმშვიდე და მათ ქვეყანაშიც იყოს, ესე ვთქვათ, ყველა მოქალაქე კმაყოფილი იმით, რომ აქვთ უფლება, რომ საკუთარი იდენტობა შეინარჩუნონ. ლაუ ბუნებრივია იდენტობის თემას გავაგრძელებ, თუმცა მანამდე მაინტერესებს აი მესამე ტაძრის საკითხი, არის თუ არა შესაძლებელი, რომ კიდევ ერთი ტაძარი ჩადგეს მორწმუნეთა, ასე ვთქვათ, სამსახურში. დიახ, წლების წინ იყო რამოდენიმე მცდელობა ქოთოქლოს ტაძრის აღდგენაზე, მის რეგისტრაციაში გატარებაზე, სამწუხაროდ აქამდე ვერ მოხერხდა და აი ამ რამოდენიმე თვის წინ უწმინდეს ამ საქმეზეც სთხოვა დახმარება მუსლიმთა ლიდერს, სრულიად კავკასთან მუსლიმთა ლიდერს და უკვე ხელახლა კიდევ ერთხელ შეგროვდა დოკუმენტაცია ტაძრის გახსნასთან დაკავშირებით და ვფიქრობ, შორს არ არის ის დღე, როდესაც კიდევ ერთი მოქმედი ტაძარი შეემატება ქართულ დიდ ეკლესიას და კიდევ ერთ ტაძარში იქნება შესაძლებელი სასულიერო პირმა იმსახუროს და აღასრულოს ყველა ის
წესი ქრისტიანული მსახურებისა, რაც ზოგადად ეკლესიაში აღესრულება. ეს დადებითი მომენტია, დადებითია ყველა გახარებული ამ ფაქტი და ვფიქრობ ძალიან მალე დაგვირგვინდება. დღეს მსახურება არის კახის წმინდა გიორგის ტაძარში, ასევე სოფელ ალიბეგლოში წმინდა ნინოს სახელობის ტაძარში და გიორგობის დღესასწაულზე ჩვენ გვაქვს ხოლმე საშუალება პარაკლისი აღვავლინოთ ქურმუხის წმინდა გიორგის ტაძარში, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი სიწმინდეა, ძალიან ესეთი მადლიან ტაძრად ითვლება თვითონ ჰერელთა შორისაც და არც საქართველოდან არაკლია მას მომლოცველები გიორგობის დღესასწაულზე. კი ბატონო, და რამდენადაც ჩვენთვის არის და მაყურებლისთვისაც არის ცნობილია, არა მარტო ქრისტიანი ქართველები, მუსლიმი ქართველებიც დადიან და მეტიც აზერბაიჯანელებისთვისაც კი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დღესასწაული და აი სახალხო დღესასწაულებზეც რო ვისაუბროთ, აი რა ტიპის სახალხო დღესასწაულები ტარდება და როგორ აღნიშნავენ ისინი მათ? აი თუნდაც გიორგობა იქ ნამდვილად არის სასულიერო დღესასწაულიც და სახალხო დღესასწაულიც და თუ ვთქვათ ქართველებზე მეტი არა, ქართველების რაოდენობა აზერბაიჯანი მუსლიმებიც მოგზანდებიან ამ დღესასწაულზე. პატივს მიაგებენ წმინდა გიორგის სალოცავს ისე როგორც მათ შეუძლიათ რომ გამოხატონ ეს პატივისცემა და შემდგომ მიმდებარე ტერიტორიაზე იმართება უკვე სახალხო დღესასწაულები. კი ბატონო. ძალიან მასშტაბურად აღნიშნავენ ხოთა. კი და სოციალური ქსელი არღოს ყველანაირ საზღურებს დროს და მაინც იციან ადამიანებმა აი რეალურად რა ხდება. რეალურად ისიც ხდებოდა რომ ანუ ტელეკომპანიებს, ტელევიზიის წარმომადგენლებს, ჟურნალისტებს, რეპორტიორებს, ფოტორეპორტიორებს არ ეძლეოდა შესაძლებლობა რომ აი თავისუფლად გადავიდნენ, აღბეჭდონ თავისი პროფესიული მოვალეობა შეასრულონ და ისიც უნდა ითქვას აი ჩვენი ურთიერთობების დალაგების კონტექსტით რომ აი წელს მაგალითად ჩვენ ტელეკომპანიასაც ოპერატორს, ჟურნალისტს მიეცა შესაძლებლობა რომ აი წმინდა გიორგის დღესასწაულზე ჩვეულებრივ გადასულიყვნენ და რამდენიმე წლის განმავლობაში ეს ასე არ იყო. ანუ რაღაცა პოზიტიური ძრების სახეზია და ამის უარყოფა არის შეუძლებელი. ერთი თემა მინდა კიდევ სასაუბროდ შემოგთავაზოთ, მაყურებელმაც ასევე ძალიან კარგად იცის, რომ წიგნების და სახელმძღვანელოების თემა იყო ძალიან მტკივნეული მათთვის. მეც ქონდა შემთხვევა, როდესაც საჩუქრად მქონდა წიგნები და ჩამომართვეს როგორც რაღაც რელიგიური პროპაგანდის საგანი. თუმცა ეს იყო მინდა გითხრათ ქართული ენისა და ლიტერატურის სახელმძღვანელოები. და გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენი კულტურა ეს არის დაფუძნებული ქრისტიანულ წამს, ბუნებრივია, რომ იქ იყო ტაძრები, იქ იყო ჯვარი, ცხოველი, ალავერდი, ასე შემდეგ და ეს ჩაითვალა რომ მე რაღაც ვეწევი პროპაგანდას. აი ამასთან მიმართებაში როგორ არის? რამდენად აი ეს სიტუაციაც ლაგდებენ, რომ ეს არის ჩვენი ისტორია. გასაგებია რომ წამსი არო იდენტობის განუყოფელი ჩვენთვის და ეს ენა მამული სარწმუნოებაში წამსი მნიშვნელოვან როლს თამაშობს. აი აქ როგორ იცით რა, მეც მსმენია მსგავსი ამბები აი წიგნებთან დაკავშირებით, მაგრამ პირადად არასოდეს არ შექმნია პრობლემა თუნდაც სასულიერო ლიტერატურის გადატანაზე. ჩვენ საღვთისმსახურებო წიგნები, ხატები, ოცვის წიგნებიც გადაგვაქვს საზღვარზე, მაგრამ რა ვიცი, ახლა ისეთ განსაკუთრებული პრობლემა ამას არ შექმნია. ახლა თუ იქ დავუშვათ 200 და 300 ეგზემპლიარი იქნება, შეიძლება ლოგიკურად გაჩნდეს კითხვა, რომ აი რა რისთვის მიდის ეს, რა ხდება ამასთან დაკავშირებით და 10 და 15 და ესეთი რაოდენობის წიგნი არ ყოფილა პრობლემა გადატანა ყოველ შემთხვევაში და არც არავის არ უთქვა რომ არ უნდა გადავიტანოთ და თუმცა კიდევ მეორე რომ მე გამიგე რომ ყოფილა მსგავსი შემთხვევა. კი. და ალბათ საქმის კურსია ჩვენი მაყურებელიც რომ ბევრგან ქართული სკოლებიც კი დაიხურა. ესეც უნდა ითქვას, იმიტომ რომ ჩვენ გადაცემას გვიყურებენ და მთელი გულისყურით გვიყურებენ, იმიტომ რომ მე Facebook-ზე, სოციალურ ქსელით ძალიან ბევრი წერილი მომდის. ისინი მათთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი ყოველი ჩვენი მათადმი მიმართული წინადადება, მით უმეტეს მიძღვნილი გადაცემა. ამიტომ მათ სურთავიანთი პრობლემებიც კი მოისმინონ. ეს პრობლემები ლაგდება. ხედავენ ისინი, ხედავთ ჩვენც და საერთაშორისო სამეცნიერო აუდიტორიამაც ეს კარგად უნდა დაინახოს. აზერბაიჯანული სახელმწიფოს ასე ვთქვათ სანაკებოდ შეიძლება ითქვას, რომ ისინი უწევენ უკვე ანგარის იმას, რომ ესენი არიან ქართველები და მათ ჭირდებათ საკუთარი იდენტობასთან, საკუთარ ფესვებთან ქონდეთ კავშირი იმისთვის, რომ იყვნენ კანონმორჩილები, ბუნებრივია, ხო? ანუ როგორ ხდება ეს სკოლებთან მიმართებაში, იმიტომ რომ ძირთადად ეს ადამიანები კი ეკლესია ამათვის და თეატრი და თეატრზეც ვისაუბრებთ. ეკლესია, თეატრი და ოჯახი. ოჯახი, სადაც ისინი საუბრობენ ქართულად, ნუ არა აქვთ ამ ეტაპზე
შესაძლებლობა ლუბარო ქართულ გადაცემებს უყურონ, მაგრამ ეს სოციალური ქსელით ეს პრობლემა გვარდება. Ანუ ნებისმიერი გონივრული ტელეფონი, ეგრეთ წოდებული smart ტელეფონი იძლევა შესაძლებლობას, რომ რეალურ რეჟიმში ან გადახვევის რეჟიმში ან ნებისმიერი ფორმატით ნახონ გადაცემა და მოისმინონ. Ნაწილს ქართული არხების ყურება შეუძლიათ. Ანუ როგორ რეგულირდება სკოლაში ქართული ენის საკითხი, რომ მათ შეინარჩუნონ ქართული ენა, როგორც მთავარი არტერია იდენტობის? იცით რა არის ეს ინფორმაცია, რომ როცა მოვიდე ჩემამდე და გავიგე ამის შესახებ, მე დავინტერესდი რეალურად რა ხდებოდა სკოლებში. ეს საკითხი ჩვენ დავაყენეთ უწმინდესთან და მან თავის მხრივ დააყენა აზერბაიჯანის მხარესთან. კონკრეტულად რა ნაბიჯები გადაიდგა, სამწუხაროდ მე ჯერ არ ვიცი, ეს რამოდენიმე თვის წინ იყო ეს ამბავი, ალბათ უფრო მომავალი სასწავლო წლიდან გვეცოდინება ამის შესახებ. თუმცაღა, ჩემ კითხვაზე თუ რა იყო მიზეზი ქართული სკოლების დახურვისა, მათ თქვეს, რომ ეს მარტო ქართულ სკოლებს არ ეხება, ზოგადად ოპტიმიზაცია ხდება სკოლების და რამოდენიმე პატარა სკოლის გაერთიანება მოხდება და მათ შორის მოყვება ქართული სკოლები. თუმცაღა აქვე მინდა აღნიშნო, რომ თქვენს რომ იმ სექტორებს, ქართულ სექტორებს, რომელიც აზერბაიჯანის სკოლებში მოქმედებდა, არანაირი საფრთხე არ დაიმუქრება. საფრთხე იქნება იმ შემთხვევაში, თუ ბავშვების რაოდენობა შემცირდება. რაც პრობლემა არის დღეს, სამწუხაროდ ეს პრობლემა არის უკვე დღეს ჰერეთში შემცირდება ძალიან. კი ბატონო, თქვენ რა მონაცემები გაქვთ? როგორ არის იქ მაგალითად აი შობადობის საკითხი? ყოველთვის ქართულ, ყოველთვის საქართველოს ისტორიაში ეკლესია ყოველთვის იყო საგამანათლებლო ცენტრი და ის ითვისებდა აი ამ ფუნქციასაც. აი ცნობილი აი ჩვენ ვისაუბრეთ აი დღევანდელი დღე, იგივე მიხეილ ყულოშვილი, ეს იყო ადამიანი, რომელიც სწორედ ამით იყო დაკავებული, ხო? ეს იყო მისი მოწამეობრიობის ვალი, რომ ის ცდილობდა, რომ აი საქართველო იქ ეკლია, იქ მიეცა შესაძლებლობა ადამიანებისთვის, რომ ესაზრდოვათ ქართული სული და სულიერებით. აი დღეს როგორ ინარჩუნებს, რა ფორმატია, რა ფორმებია, თუ არის აი საგანმანათლებლო პროგრამები, ანუ კერვას, ქარგვას, რამის ხელსაქმეს თუ სწავლობენ ეკლესიის წიაღში? აი როგორ არის ეს მოწყობილი? სამწუხაროდ ეკლესიის წიაღში ამის კეთების საშუალება ამ ეტაპზე არ აქვს, ამას რაც თავის შესაბამისი ინფრასტრუქტურა სჭირდება, რაღაც სხვა პრობლემებია კიდე მოსაგვარებელი. თუმცა აი იყო საკვირაო სკოლები და სამწუხაროდ ამ ეტაპზე არ ფუნქციონირებს. ზოგადად გვაქვს ესეთი სურვილი, გვაქვს იდეაში, რომ აღვადგინოთ ისევ ეს საკვირაო სკოლები. რაც შეეხება აი ამ საქმეს, ასე თქვია, დავშვათ იქ იდენტობის შენარჩუნება. აი ეკლესიის როლი რა არის? მოქცოცხალი ეკლესიის, მოქმედი ეკლესიის როლი რა არის ამაში? მოქმედი ეკლესიის როლი არის, რომ პირველ რიგში ჭეშმარიტების და სიმართლის გადაგება, ჩვენი წარსულის გადაგება სწორად, რა თქმა უნდა, რომ დავშვათ არ გავაყალბოთ ფაქტები და რაც რა თქმა უნდა ხდება, და თუნდაც ის, რომ სასულიერო პირს უკვე რეგულარული ურთიერთობა აქვს ადგილობრივ მოსახლეობასთან და ნებისმიერ დროს, ნებისმიერ ჰერელს შეუძლია მივიდეს მოძღვართან და მისთვის საინტერესო თემაზე ისაუბროს. მე როგორც ვიცი, განათლების სამინისტროში ხორციელდება ესეთი პროგრამები, გაცვლითი პროგრამები, ესევე კულტურის სამინისტროები არიან ორივე ქვეყნის ჩართული და ესე იგი თეატრალური ჯგუფების, ესე იგი ხალხური, ესე იგი ფოლკლორული ანსამბლების გაცვლითი ისინი კონცერტები ტარდება და ახლა რო ვთქვა, რომ აი ძალიან ვაქტიურობთ, ტყუილი იქნება, მაგრამ ნელ-ნელან რაც დაბეგით ინტერვები არის. დაუშვათ რამოდენიმე ერთი თვის წინ დაახლოებით იყო ჩასული ქართული ანსამბლი და ეს დიდი სიხარული იყო ხერელებისათვის და მე ამას ხმამაღლა გამოხატავდნენ და ალბათ ნელ-ნელა მოგვეცემა იმის საშუალება, რომ კიდე უფრო ინტენსიური გახდეს ეს ურთიერთობა. მათთვის ნებისმიერი ყურადღება, ნებისმიერი სითბოს გამოხატვა ძალიან მნიშვნელოვანია. ისინი ამას მოკლებულები არიან და ძალიან მგზნობი არეთ აღიქვამენ ყველა ურთიერთობას. ისინი მათ აქვს განცდა ისეთი, აი მე მყავს სტუდენტები, რომლებიც ჰერეთიდან არიან და ყოველთვის იმას ამბობენ, რომ მათ აქვს განცდა, რომ საქართველოს ხომ არ დაივიწყა ისინი. არც ერთ შემთხვევაში. მე პირადად ეკლესიის სახელით შემიძლია ვთქვა, რომ საქართველოს არ დაუვიწყებია ჰერეთი, როგორ შეიძლება ადამიანმა დაივიწყოს წყული, რომელიც მის ხელზეა და ეს წყული არის განუკურნებელი, ეს არის ჩვენი ტკივილი.
დაიწყება არ შეიძლება ამ ფაქტისა წარმოუდგენელია, უბრალოდ კიდევ ვიმეორებ, რომ სიჩქარე არ შეიძლება. Ის რაც მივიღეთ, ის რაც მივახციეთ, რომ მე არ დავკარგოთ. Არა, თანხედავთ, რომ პოზიტიური ძრები არის. იცი რა, შეიძლება სულ მოკლე გახდე ადამიანი, როდესაც ვერ ხედავ წინ გადადგმავს, როდესაც ვერ ხედავ მიზანს, ნათელ მომავალს და საბედნიეროდ ეს ჩანს. მე პირადად ხედავ და რაღაც იმედითავარ ახსილი, რომ ძალიან მალე თვალშისაცემი იქნება ეს სიკეთე, ხელშესახები იქნება ეს წინ გადადგმული ნავიჯები. და ეს შეიძლება ითქვას, რომ პირქით ხელს შეუწყობს ორ ქვეყანას შორის ურთიერთობებს. ამით ჩვენ უნდა დავამტკიცოთ პირველ რიგში საკუთარ თავს, რომ არა ვართ ექსტრემისტები და არავის პრობა ჩვენს ბუნებაში არ არის, საერთოდ ქართული კაცი არ არის ესეთი ბუნების და მეორე რიგში ჩვენ არც მიმტაცებელია ქართული ადამიანი. და მეორე რიგში უნდა ვანახოთ ჩვენს აზერბაიჯანელს, მეც რომ ჩვენ ხვდებით, რომ ცხოვრობთ მათ მიწაზე, ეს ისტორიული რეალობაა, დღეს ამას ვერსად გავექცევით და ვემორჩილებით მათ კანონებს და მე ძალიან მომწონს, რომ თვითონ ჩვენი ხალხი კანონმორჩილია და ითავისებენ ამ ყველაფერს, ამ რეალობიდან. რა თქმა უნდა, რომ ამ ისტორიული პერიმეტრის გამო უჭირთ უარის თქმა თავიანთ ქართულობაზე, მაგრამ ამას აკეთებენ. და ეკლესია არის ის, რაც აორგანიზებს მათ აი ამ იმენტებს. დიახ, აი ამ აბობოქრებას, აი ამ ცოტა ახელობასაც ხშირად არის ხომ ეს შემთხვევები, ზოგადად ეს ეკლესია ამშვიდებს და არეგულირებს, რომ ემოციაზე აყოლით ცუდი შედეგი არ ამივიღოთ. თვითონ ეს ხმაური და არასწორი პიარი ჟურნალისტურ ტერმინს მოვიხმარებ, არ წაადგება საქმეს. აი ჩვენი მხრიდან შევხედეთ, ახლა საქართველოში რომ მსგავსი აი სხვა გინაც აზერბაიჯანელი ჩამოვიდეს, გინა თურქი და მსგავსი რამე, ვინმეს გაიხარდება ქართველი? არა, რა თქმა უნდა. ნებისმიერ დონეზე, გინა ჟურნალისტი იყოს, გინა მთავრობაში. თუმცა ქართველი ადამიანი და ზოგადად ქართული სახელმწიფო, მე ვფიქრობ, რომ ზედმეტად ლიბერალურია, იმიტომ რომ ჩვენ არათუ იდენტობის შესაძლებლობა, შენარჩუნების შესაძლებლობა შევძლებთ, ჩვენ ზოგადად ყველაფრის უფლებას შევძლებთ, რაც მე ვფიქრობ, რომ არ წაადგება. ეს უკვე მეორე პრობლემაა. იქოს ხო ეს მეორე უკიდურესობა. თუმცა აი ხა ჩვენ მაგალითად 2 წლის სულ რაღაც 2 წლის წინ საუბრობდით, რომ იქ არის რაღაც რეპრესიული მექანიზმები, რომ ადამიანებს ქართულის საუბრის გამო იბარებენ უშიშროებაში, იქ იხურება სკოლები, იქ არაძლევენ შესაძლებლობას, რომ ეკლესიაში მაგალითად შულს დაარქვა ნათლობის სახელი ქართული, აი გიორგი მაგალითად და ეს ალიევთან უნდა შეთანხმებულიყო. უნდა ითქვას, რომ აი სულ რაღაცა 2 წელიწადი და ისტორიული გადასახედიდან 2 წელიწადი ეს არ არის, ასე ვთქვა. დიდი დრო. ეს საკმაოდ მცირე დროა. მცირე დროში თუ კი არის შესაძლებელი აი ესეთი მშვიდი დიალოგის ფონზე ესეთი პროგრესის მიღწევა, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ სწორი გზით მივდივართ. მეც ესე ვფიქრობ, რომ იცით რა არის? აქ მე ვერ გამოვრიცხავ იმას, რომ კონკრეტულ ადგილას კონკრეტული ჩინოვნიკი ინიციატივას იჩენდეს მსგავს. ორი ხა ჩვენ გვაქვს იქ სოფელი ალიბეგლო, სადაც ქართული სახელები ქვიათ და რა იმათვის არის პრობლემა ქართული სახელების დარქმევა და ესე რომ ხანდახან ან ვამუქებთ პრობლემას, ან რაღაც რაღაც თან შეიძლება მე უფრო ადამიანების ბუნებაა, რომ ცუდი უფრო ჩანს ვიდრე გაკეთებული საქმე. და ჩვენ სულ გულისკივლი ქონდა, მეც არაერთხელ ყოფილვარი ჩემ სტუდენტებთან ერთად და როცა უყურებ ზირძველ ქართულ ტაძარს და ბუნებრივი აქ არ არის ლაპარაკი პატრიოტიზმზე, აქ არის ლაპარაკი გულისკივილზე, რომ ეს ვერ შეიძლება იყოს ვერაფერი თუ არა ქართული კულტურის განუყოფელი ნაწილი. ამიტომ ამ ყველაფერს აი სწორედ ასეთ რაც ეკლესიის პოლიტიკა რაც არის, მე ვიმედი მაქვს სწორი ფორმულება მოძებნე, ანუ ეკლესიის პოლიტიკა რაც არის, რაც ჩვენი პატრიარქის დამოკიდებულება, აი ამას საკმაოდ მოკლე დროში მოაქვს პოზიტიური, ასე ვთქვათ, შედეგები. აი ამ ბოლო დროს რაც ვიდეო კლიპი გავრცელდა ზაქათალის ტაძართან დაკავშირებით, ეს ტაძარი ადგილზე მომინახულა მამა პეტრემ, რომელიც იქ არის და მსახურობს, აღმოჩნდა რომ ცოტა გამუქებული იყო, როგორც ჩვენს ბავშვები აფარებენ თავს უფროსების თვალებს აქ და ეწევიან სიგარეტს, ეს საკითხიც იქნა დაყენებული რელიგიის კომიტეტში და შეგვიდნენ რომ უახლოს მომავალში აქ მოხდება ესე იგი ამ საწყის ეტაპზე კარების გაკეთება, რომ იქ ორი მხრიდან უკვე კარები აქვს ტაძარს და ვერ შევა იქიდან ადამიანი და მესამე მხარე, რომელიც ისე იყო, ესე იგი მიფარებული ქონა მხოლოდ თუნუქის ნაჭრები და იქიდან გადადიოდნენ ბავშვები, აქაც დამონტაჟდება კარები საწყის ეტაპზე და შეკვირდა რომ მომავალში გადახურვის პრობლემის მოგვარებასაც შეეცდებიან, რომ როგორც ვთქვი ტაძარი დგას, მაგრამ გუმბათის რაღაც ნაწილი მორღვეულია, საიდანაც წყალი ჩაედინება და ზიანდება და არის ნამდვილად
გამოხმა ურება გულთან მიიტან ესე ჩვენი განსაცდელი და პრობლემა და ჩვენი მხრიდან მოხდა ხაზგასმა იმაზე რომ მიუხედავად იმისა რომ ეს არის ქართული ტაძარი ეს არის ქრისტიანული სალოცავი ეს არის მათი კულტურის ნაწილი რა თქმა უნდა კი ბატონო თვითონ ეს ქვეყანას დაინტერესებულია რომ გაუთხილდეს როგორც კულტურის მითუმეტეს ასეთი სიძველის კულტურას როგორც ეს ხდება თურქეთში მაგალითად 5-6 საუკუნის ტაძარი არის რა თქმა უნდა თურქეთის სახელმწიფომაც სწორედ ეს პოლიტიკაში არჩია ხო ეს ყოველთვის დიდი წვალების შემდეგ ეს დიდი მოლაპარაკებების და დიპლომატიური ურთიერთობის შედეგი არის ის რომ იქ აწერია უკვე რომ ეს არის ქართული კულტურის მემკვიდრეობა და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ჰერეც ბუნებრივია რომ წმინდა მიქაელ ყულოსულის მადლი მისი ღვაწლი შეეწევა და ეს ყველაფერი ჩვენს სასიკეთოდ წამოვა. მე მინდა მაყურებელს შევახსენო რომ ჩვენ მაყურებელი საქმის კურსია რომ საკმაოდ მაღალი სასულიერო პირები აზერბაიჯანიდან ესტუმრნენ პატრიარქს და ის მიიწვიეს ბაქოში. აი ამის შესახებ რა შეგიძლიათ გითხრათ რა რანგის შეხვედრაა ეს? იცით რა არის უწმინდესი ყოველთვის სასურველი სტუმარია და როდესაც აზერბაიჯანის სულიერი ლიდერი იყო ჩამოსული. კი, როდესაც აქ იყო ჩამოსული ალა ფაშა შუქურზადე, მან თავისი ოჯახი ჩამოიყვანა, უწმინდეს დაალოცინა და სიტყვით მიმართვის დროს ამაზე ხაზგასმა გააკეთა რომ ჩემთვის დიდი პატივია უწმინდესთან ურთიერთობა, ჩემთვის დიდი მადლია რომ ჩემი ოჯახის წევრები უწმინდესის ხელი დაილოცებიან და მან კიდევ ერთხელ სთხოვა უწმინდეს რომ იქნებ მოახერხოს ჩასვლა აზერბაიჯანში. კონკრეტულ თარიღზე არ ყოფილა საუბარი, თუმცა მე რამოდენიმე ჯერ მომიწია სხვადასხვა, ესე იგი, მისიით ყოფნა აზერბაიჯანში, ბაქოში კერძოდ და ყველა შეხვედრაზე მთხოვს რომ იქნებ როგორმე უწმინდესმა მოახერხოს თავისი ესე იგი ასაკიდან გამომდინარე რომ ჩავიდეს აზერბაიჯანში, ეს მათთვის იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი და იმედია უწმინდესი ნახავს შესაძლებლობებს რომ კი რა თქმა უნდა ჩავიდეს აზერბაიჯანში. და ცხოვრები ქართველებისთვის ეს ალბათ უდიდესი ნუგეში, უდიდესი ნუგეში და უდიდესი სიხარული იქნება. და ეს კიდევ ერთხელ მოწმობს იმას, რომ იმდენად მაღალია პატივისცემა ჩვენი პატრიარქის, რომ ეს არის გზა საიმისოთ, რომ დაალაგდეს ურთიერთობები და დაალაგდეს პრობლემები, რომელიც იქ ცხოვრებ ქართველებს აქვთ და აი გულის ყურით მთავარი საყრდენი ამ ურთიერთობებისა. მე შემიძლია თამამად თქვა ეს არ შემცხება, ის თქვა. ჩვენ მაქსიმალურად უნდა გამოვყენოთ უწმინდესის ავტორიტეტი. ძალიან დიდი პატივისცემა როგორც საერო ხელისუფლებაში, ნუ აღარა მაქვს საუბარი სასულიერო ხელისუფლებაში და აუცილებლად უნდა გამოვიყენოთ და უნდა გაუფრთხილდეთ. კი ბატონო, ჩვენ თქვით რომ დღევანდელ გადაცემას დარწმუნებული ვარ მას მერე რაც საჯარო გახდება უკვე მისი წარდგინება, ელოდებიან ჰერელები. აი რა ასეთყოდით ამ ადამიანებს, რომლებიც აი გულის ფანცხალი თელიან ყველა თქვენს მიმართვას განსაკუთრებით ჩვენი ტელეეთერიდან. იცით რა არის, მე პირველ რიგში მინდა მშვიდობა უსურვო ჩემს ჰერელს აწყობს. ალაზნის გაღმა ნაპირზე მცხოვრებ ჰერელებს მინდა უთხრა რომ არავის აზრადაც არ მოუვა ჰერელების დავიწყება და ჰერეთის პრობლემის დავიწყება. ისინი არიან ჩვენები, რომლებიც არიან ჩვენ გულში და გონებაში. გულის ნაწილი არიან. მინდა კიდევ ერთი კარგი ინფორმაცია გავაჟღერო რომ რამოდენიმე დღის წინ საკმაოდ მოზრდილი ჯგუფი იყო ჩამოსული ჰერეთიდან ერთად საკათედრო ტაძარში ვიდღესასწაულეთ მე როგორც ქართული წესია ვუმასპინძლე ჩვენს სტუმრებს ჩვენ სულიერშვილებს ჰერეთიდან და ესეც არის დადებითი მომენტი ჩვენს ცხოვრებაში ესეთი ურთიერთობები არ ყოფილა სამწუხაროდ და ალბათ ამ კეთილ წამოწყებას მე კიდევ აუბავ ხარს სხვა ადამიანები რაც უკვე დედოფლის წყაროდანაც გამოთქვა მეულმა სურვილი იქეთ გადასვლის რომ რაღაც მოეწონათ ეს ურთიერთობა ძალიან თბილი საღამო გამოვიდა და კიდევ ბოლოს ვეტყვი იმას რომ მართალია ვიღაცებს აღიზიანებს ჩემი ხშირად ჩასვლა ჰერეთში მაგრამ მე ხშირად ჩავალ იქ მსახურებაზე ხშირად მოუსმენ ჩემს სულიერ შვილებს ჰერეთიდან მათ ტკივილს ყოველთვის გავიზიარებ და შეძლებს დაგვარად გამოვხატავ მზადყოფნას მათ გვერდში დგომისა. რამდენადაც გამომიო. კი ბატონო, სიყვარული და ლოცვა ის რა ჩვენ გვაერთიანებს და ის ჩვენი გონებიდან არასდროს არ წაიშლება. ძალიან დიდი მადლობა. მეცეთი წინააღმდეგობა ვერ შეძლებს სიყვარულის და ლოცვის დამარცხებას. რა თქმა უნდა.
Turketel Kartolebs, Narchun of the Sagutari Dent of Sari Zalian Nishnolovani, Matuisa Tuakatem, Tangadatsema, Zalian Vergadatsema, Miguzuni, Matuis, Chuent Sam Gadatsemit, Dilotrom, Vuxenotis Adamiani, Amgadatsemashi, calling the Zalian Didi Madloba Gitrat, Dagusurot, and Shidova, double set melter. That's my Daglus on the Gagat. Eski, Gadatsema, Etiani, Shidobiani, Caucasia, Gadatsema, Romels Gawa, Tershe Huti, Ulysses, Quiras, or at Amitom, joined round the Gatsa, Mrs. Tumari, Gafta, Horna, which is the Heretis Episcoposi, Dimitri Momol Shahodram, Shidobai, Rosmetel Sakartolish, the Ixa, that's Cartolovitz Horoven.